სოციალურად დაუცველი ოჯახების მონაცემთა ბაზის გადამოწმება იწყება. ჯანდაცვის მინისტრის მიხეილ სარჯოლაძის განცხადებით, უწყების მთავარი მიზანია ბაზაში მხოლოდ ის ოჯახები იყვნენ, რომელთაც სახელმწიფოს თანადგომა რეალურად სჭირდებათ. 2026 წლის მონაცემებით ბაზაში სულ რეგისტრირებულია 400,000-მდე ოჯახი, თუმცა სამინისტროში აცხადებენ, რომ ეს მონაცემები სრულად ვერ ასახავს მოქალაქეთა რეალურ სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობას, რადგან წლების განმავლობაში არ ხდებოდა რეგისტრირებულ პირთა მდგომარეობის სისტემური და რეგულარული გადამოწმება. სოციალური მომსახურების სააგენტოს მიერ ჩატარებული ანალიზის შედეგად გამოვლინდა, რომ მონაცემთა ბაზაში ფიქსირდება 1000-ობით პირი, რომელთაც მაღალი შემოსავალი აქვთ. ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია იმისთვის, რომ სახელმწიფოს რესურსები ამ მიმართულებით სოციალური შემწეობისთვის გათვალისწინებული რესურსების მაქსიმალურად ეფექტიანობა იყოს უზრუნველყოფილი. ეს გულისხმობს რას? რომ თითოეული თეთრი გამოყოფილი ამისთვის ხმარდებოდეს მთლიანად ხმარდებოდეს ყველა იმ ადამიანს, ვისაც ყველაზე მეტად ესაჭიროება და არავითარი ნორმიდან ამოვარდნილი შემთხვევები არ არსებობდეს სოციალურად დაუცველი ოჯახების ბაზაში იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ ხაზგასმით უნდა აღინიშნოს თითოეული თეთრი ხმარდებოდეს მათ, ვისაც ყველაზე მეტად და ვისაც კანონმდებლობის მიხედვით ეს თეთრი ეკუთვნის. აი აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი გვაქვს მათ შორის წინ, იმისთვის, რომ აი წლების განმავლობაში გაჩერებულმა პროცესმა რა ნაკლოვანებებითაც დატვირთა ეს ბაზა, რეალურად ყველაფერი ამისგან გასუფთავდეს და ბაზა გახდეს რეალურად ისეთი, რომელიც უზრუნველყოფს სრულფასოვანი სწორი სურათის არსებობას. ბუნებრივია ეს შესაძლებლობას გააჩენს იმისთვის, რომ სამომავლოდ მიღებული იქნას გადაწყვეტილებები ისეთი, რომელიც საბოლოო ჯამში მთლიანად სოციალური უზრუნველყოფის სისტემას გახდის გაცილებით უფრო სრულყოფილს იმ თვალსაზრისით, რომ ის მორგებული იქნება საჭიროების მიხედვით თითოეული ადამიანის საჭიროებებზე. ანალიზმა გვაჩვენა, რომ ნამდვილად არის გამოწვევები, სადაც არსებობს მოქალაქეები, რომელიც ამ ბაზაში არიან და მათ არ ესაჭიროებათ სოციალთა დაუცველთა ბაზაში ყოფნა. ის სოციალური შემწეობა, რომელსაც იღებენ და მათი შემოსავალი არ არის შესაბამისობაში და სრულიად ეწინააღმდეგება საქართველოს კანონმდებლობას. შევიმუშავეთ სათანადო ღონისძიებები, რომელსაც გაატარებს მთავრობა პარლამენტთან ერთად და ეს სოციალთა დაუცველი ბაზა იქნება ადეკვატური და შესაბამისობაში მასე რომელ მოქალაქეებსაც ჭირდებათ ნამდვილად სოციალური შემწეობა. ჩვენი ზედამხედველობა იქნება ძალიან მკაცრი ამ მიმართულებით და მე დარწმუნებული ვარ, რომ რამოდენიმე თვეში ჩვენ მივიღებთ ადეკვატურ, საჭირო, ჩვენ ქვეყანაზე ორიენტირებულ სოციალურ ბაზას. მნიშვნელოვანია რომ სწორედ ადამიანები, რომლებიც ნამდვილად საჭიროებენ, არიან ხელმოკლეები, მათ მიიღონ შესაბამისი ის პროგრამებით, იმ პროგრამებით ისარგებლონ, რომელსაც სახელმწიფო უზრუნველყოფს, ხოლო მეორე მხრივ ის პირები, რომლებიც აღარ არიან უკვე საბედნიეროდ შესაბამისი ბენეფიციარები, შესაბამისი საჭიროების ბენეფიციარები, მათი გადამოწმება მოხდეს. ეს პროცესი ხანგრძლივია და ხანგრძლივი პროცესის დასრულების შემდეგ უნდა იყოს ერთი მხრივ გამართული ბაზა, გამართული მეთოდოლოგიით უზრუნველყოფილი, ხოლო მეორე მხრივ კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობა ადამიანებისთვის, რომ რაც უფრო მეტი იქნება მშვიდობიანი პოლიტიკიდან გამომდინარე ეკონომიკური წინსვლა, თითოეული ადამიანის სოციალური მდგომარეობა უნდა გაუმჯობესდეს.